სამტრედიაში ხის დამამუშავებელი კომბინატის დასახლებაში მდებარე კორპუსში ყოველი წვიმის შემდეგ სარდაფები წყლით ივსება, წყალი კანალიზაციას უერტდება და ფეკალური მასები პირველ სართულზე ამოდის. მოსახლეობას მთელი ზაფხულის განმავლობაში სუნი, ბუზი და კოღო აწუხებდა. სამტრედიაში ხის დამამუშავებელი კომბინატის დასახლებაში, სადაც 300-მდე ოჯახი ცხოვრობს, კანალიზაცია 1996 წლიდან გაუმართავია. ეს პრობლემა იმ წლებიდან მოყოლებული დღემდე არსებობს. ყოველი გაწვიმების შემდეგ, კოკისპირული წვიმების შემდეგ ივსება სარდაფები. არა მარტო ამ ბინის, ხუთი ბინა ამ საერთო სისტემაზე დაერთებული და გაუსაძლისი პირობებია. ყოველი წვიმის შემდეგ სარდაფები წყლით ივსება, წყალი უერტდება კანალიზაციას და ფეკალური მასა პირველ სართულზე ამოდის. მოსახლეობას მთელი ზაფხულის განმავლობაში აუტანელი სუნი, კოღო და ბუზი აწუხებს. კანალიზაცია გამოდის ანტისანიტარიული მდგომარეობა. არ არის 1000 დაავადება გაჩნდება, შეიძლება გაჩნდეს ინფექციები რაიმე. ნახეთ რა მდგომარეობას ამას რა მდგომარეობა მიხდება. კანალიზაცია არ გადის, გაჭედილია თუ რა ვიცი რა არის. ჩაოხრებულია ყველაფერი, საჯერკვეთი ეცლება ბინას. გამორი ზაწყალი ამან დაჟანგა ყველაფერი. ეს კანალიზაცია შედის იმ წყლებში მე. წყალი გამთავდება. შეიძლება შეთ ქაოსი. არავინ, არა პატრონი, მოვლინ მარტო კი წავლინ. კი ბატონო, მაგრამ სანამდე უნდა ვიყოთ ასე? კოსტავას ქუჩის 68 ნომერ ბინაში მცხოვრები ნანა სოხაძე ეპიდემიის საშიშროებას ხედავს. მისივე განმარტებით არის დღეები, როცა დედებს ბავშვები სახლიდან ვერ გამოყავთ. არა, შეიძლება მოწამოს პატარა ბავშვები თითოეული ჩვენთანგან მოწამოს და ამას სავალალო მდგომარეობა მოყვეს. საერთოდ გარე გამოსვლა არ შეიძლება იმ დროს, როდესაც წყალი მოდის ბინაში. ადგილობრივები დარწმუნებულები არიან, კანალიზაციამ გამართულად რომ იმუშაოს, მისი მთლიანად შეცვლაა საჭირო. გამოსაცვალია კანალიზაციის სისტემა თავიდან ბოლომდე. 400 მეტროზე შეკვირდნენ, იყო მოსული გამგეობიდან ხალხი და გავაკეთებთო. ნახაზებით ეიგენს, ყველაფერი ეიგენ და ჯერი არ ჩანარიენ, არც მოსულარიენ და რაფელი და მასაერთად არ ხის გაწმენდა შეკვირდნენ. ჩვენ ძალებით კი გავწმინდეთ, მაგრამ არა ხალხს ეს საშუალება, რომ სულ ჩვენ წმინდოთ მაგეთ. როგორც ამბობენ, ყოველი არჩევნების წინ ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას დაპირებებით კვებავს. წელს კოსტავას ქუჩელებს ამის ნაკლები იმედი აქვთ. სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობა მეცხრე არხის შეკითხვებს არ უპასუხა.